აბსურდ დააგემოვნოთ ქართული და ევროპული კერძების ასიამოვნო გარემოში. გვეწვიეთ გეგიძის თორმეტში. რესტორანი აღჭურვილია თანამედროვე კარაოკე სისტემით, განათებითა და ხმის აპარატურით. თქვენს განწყობაზე კი იზრუნებენ საუკეთესო მომღერლები. ჩვენ გთავაზობთ სადღესასწაულო და საზეიმო ღონისძიებების სრულ პაკეტს. და ამ დაუვიწყარ ლამაზ თუთებს, ხოლო თქვენთვის პროფესიონალური ფოტო-ვიდეო გადაღები დააფიქსირებს სტუდია ბაგა. ეს რესტორანი პრაღაა.